Ათწლიანი მოლოდინის შემდეგ სამტრედიის მუნიციპალიტეტში, სოფელ დირჯიხაიში აგრარული პროფილის კოლეჯი სრულ რეაბილიტაციას გაივლის. დაწესებულება 2016 წლიდან საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის აგრარული მეცნიერების და ბიოსისტემების ინჟინერიის ფაკულტეტის დაქვემდებარებაშია. Სწორედ ტექნიკური უნივერსიტეტის მიერ მომზადდა ინფრასტრუქტურის განვითარების გეგმა, რომელიც სასწავლო კორპუსის სრულ რეაბილიტაციას გულისხმობს. განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის მინისტრის მოადგილე თამარ ქიტიაშვილი ადგილზე იმყოფებოდა და რეაბილიტაციის პროექტს გაეცნო. კოლეჯი ძალიან მალე შესთავაზებს არა მხოლოდ რეგიონის მოსახლეობას, არამედ მთელი საქართველოს მოსახლეობას შესთავაზებს საერთაშორისო დონისა და ხარისხის პროგრამებს სოფლის მეურნეობის მიმართულებით და არა მარტო და საბოლოოდ დაიბრუნებს იმ ტრადიციასა და იმ ძველ, ასე ვთქვათ, გამოცდილებას, რომელიც 1925 წელს დიდი ნიკო ნიკოლაძის მიერ დაფუძნებული კოლეჯის კონცეფციაში იყო ჩადებული. სარეაბილიტაციო სამუშაოები შემოდგომაზე დაიწყება, რომლის დასრულების შემდეგ ჯიხაიში, დასავლეთ საქართველოში ყველაზე მასშტაბური აგრარული პროფილის კოლეჯი ამოქმედდება. Მოიწყობა თანამედროვე სასწავლო ბაზები, დაინერგება საერთაშორისო გაცვლითი პროგრამები. Დასრულდა დიდი ჯიხაიშის პროფესიული სასწავლებლის პროექტირების ფაზა. Ეს სასწავლებელი არის ძალიან დიდი ტრადიციების მატარებელი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ სასწავლებლის რეაბილიტაცია დაგვეწყო, რაც უკვე იგეგმება სექტემბრიდან და დაიხარჯება დაახლოებით 5.600.000 ლარი მთლიანად სამუშაოებზე და დასრულების შემდეგ დაახლოებით 600 სტუდენტამდე იქნება რესურსი, რომ მიიღოს ამ სასწავლებელმა. Მართლაც რომ ისტორიული გადაწყვეტილება არის მიღებული განათლების სამინისტროსა და ტექნიკური უნივერსიტეტის თანამშრომლობის შედეგად გადაიდგა ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელსაც არამარტო ჩვენი მუნიციპალიტეტისა და ზოგადად რეგიონისათვის, მთლიანად ქვეყნისათვისაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თავის დროზე ეს იყო საბჭოთა პერიოდისათვის ერთ-ერთი ცნობილი ტექნიკუმი, რომლის ბაზაზეც შემდეგ ჩამოყალიბდა კოლეჯი და რამოდენიმე წლის განმავლობაში პატარ-პატარა გამონათებების გარდა პრაქტიკულად გაუქმებული იყო. სასწავლებლის რეაბილიტაციის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება დირექტორმა. ნუგზარ მიქაძე ამბობს, რომ ამ დროისთვის სასწავლებელში პირობების არარსებობის გამო მხოლოდ 4 მიმართულება ფუნქციონირებს. ყველანი გახარებული დიჯიხაეში, ყველა მაცხოვრები და არამარტო დიჯიხაეში, რომ იწყება რეაბილიტაცია სასწავლებლის, იწყება როდესაც ველოდით 10 წლების მანძილზე და იწყება სასწავლებლის ახალი სასწავლებლის უკეთება. რეაბილიტაცია ჩვენ სიხარულ საზღვარი არ აქვს და მე მინდა ყველას მადლობა ვუხდი. ამ დროისათვის ჩვენი დღევანდელი შესაძლებლობები და გამომდინარე გვაქვს მხოლოდ 4 პროგრამა, აქედან 2 არის აგრარული მიმართულების, 2 არის ინფორმაციული ტექნოლოგიები და ბუღალტრული აღრიცხვა და მხოლოდ ეს იმიტომ, რომ ჩვენ მეტის საშუალება ჯერ ამწოში სასწავლებელს არ გააჩნია. დიდჯიხაიში სასწავლო სამეურნეო სასწავლებელი, დიდი ქართველი მოაზროვნის, პუბლიცისტის და საზოგადო მოღვაწის ნიკო ნიკოლაძის თაოსნობით 1925 წელს დაარსდა.